Davosში მყოფი საქართველოს პრემიერ-მინისტრი შეხვედრებს განაგრძობს საქართველოს პრემიერ-მინისტრი რუს გიდროს ხელმძღვანელს შეხვდა ივანიშვილმა ევგენი დოდს საქართველოს საინვესტიციო გარემოს შესახებ მიაწოდა ინფორმაცია. გარდა ამისა საქართველოს პრემიერ-მინისტრმა მერედინ კაპიტალის წარმომადგენელთანაც გამართა შეხვედრა. მხარეებმა სამომავლო თანამშრომლობის პერსპექტივები განიხილეს. ბიძინა ივანიშვილი გუშინ ბლეკსტონ ჯგუფის ხელმძღვანელ სტივენ შვარცსაც ესაუბრა. ბიძინა ივანიშვილმა კონსულტაციები გამართა ლიბანელ კოლეგასთანაც შეხვედრაზე ნაჯიფ მიკათმა ორ ქვეყანას შორის თანამშრომლობის პერსპექტივებზე და სამომავლო ურთიერთობებზე გაამახვილა ყურადღება. საქართველოს პრემიერ-მინისტრი ატლანტიკური საბჭოს წარმომადგენლებსაც შეხვდა. შეხვედრაზე მხარეებმა საქართველოში მიმდინარე პოლიტიკურ და ეკონომიკურ პროცესებზე იმსჯელეს. So we had a meeting together in Beirut.